ნატატუ გააკეთა შალონათელაშოს მომ პირველი კომენტარი იმეგზიტპოლებსზე, რომლებიც მედია საშუალებებში გამოქვეყნდა. ლეიბორიストული პარტიის ლიდერმა საკუთარ გუნდთან ერთად ნახა ეგზიტპოლების შედეგები და როგორც ცნობილია, лейბურსტული პარტია არ აღიარებს ეგზიტპოლების შედეგებს, თუ რა არგუმენტები გააჩნია შალონათელაშოს? ამას ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმენთ. ბატონო შალვა, თქვენ მოისმინეთ ეგზიტპოლების შედეგები, რომლის მიხედვითაც თქვენ ამ ეტაპისთვის ვერ გადალახეთ 5%იანი ბარიერი. რა არგუმენტები ვიგავთ რომ ареנדობით ამ ეგზიტპოლებს. ყველამ კარგად ვიცით, მეგობრებო, პირველ რიგში გამარჯობას გისურვებთ ყველას, ჩვენს ხალხს, ჩვენს ქვეყანას. ოღონდა რაイმათ ვინც ეგზიტპოლებში თვითონ გადალახეს ბარიერი. ყველამ კარგად ვიცით, რომ ეს არის ეგზიტპოლების შოუბრი ოლმი. ვინც უკვე თავს, ვინც იხდის ფულს, ის უკვე თავს მუსიკას. შესაბამისად 2012 წელს მიხეილ სააკაშვილი თავის ეგზიდპოლში გვემდგისდა რომ 70%-ით იმرجობდა და მოუგო ბიძინა ივანიშვილს. დღესაც ორივე სუბიექტმა შეუკვეთა საკუთარი გემოვნებისა და ხედვის და იმედების ეგზიდპოლი და დაწერეს ის რაც უნდათ ამ ეტაპზე. ამ წუთიერად დგომარეობა არის შემდეგი. პირველი, საქართველოს აღარ ყავს მართველი პარტია. ქართული ოცნება აღარ არის ამ პროცენტით, ამ პროცენტითაც კი მართველი პარტია. შესაბამისად მე მინდა ეს თქვენ საქართველოს მოულოცო და მადლობა უთხრა ყველას. ვინც სწორად განსაზღვრო ქueგნის მომავალი და ბიზნეს ივანიშვილის არსებობარე შეუთავსებად. მეორე. ყოფილი მართველი პარტია, ნაციონალური მოძრაობა, ვერ დაბრუნდა ხელისუფლებაში. ესაც მე მინდა მივულოცო ჩვენს გმირ ხალხს რომელმაც სავსებით სწორად შეაფასეს სიტუაციის საშიშროება მათი დაბრუნების შემთხვევაში. და მესამე, ლეבורისტური პარტია შეចូលა პარლამენტში. ვის საფუძოზე ახნეთ ამას? იმ რეიტინგის და იმ ხალხაჭრი საფუძოზე რომელიც ჩვენ გვაქვს და იმის საფუძოზე რომ აა საქართველოსი ამ რეჟიმის მიერაც ძინა რეჟიმებთან ერთად არჩევნების გააღalbeba იცხებოდა ყოველწლიერ პოლებით. და შემდგომ მიდიოდა მითითებები საარჩევნო კომისებებზე რა ოქმებოდა და ეწერა. ახლა მე მოუწოდებ. ჩვენს არამადგელებს არჩევნო კომისებში. ბოლონდე იბძულეთ თვითმხილი ხმისთვის. ჩვენ არამადო ბარიერი როგორ გადალახული, არამედ აღებული აქვს ძალიან ბევრი ხმა, ჩვენი ხალხის ხმა, ჩვენი ხალხის ნდობა. 17 წლის თავგანწირული ბრძოლის შემდეგ პირველად მივმართებით უმაღლეს საგანმოდებლო და არამადგელობიტ ორგანოში, პარლამენტში და ჩვენ, ხალხს ეს სამართლიანი მხარდაჭერა, ეს გმირული ხარდაჭერა უნდა გადაუხადოთ საქმით და არა სიტყვით, შედეგებით და არა პერსპექტიული არარეალური დაპირებებით. შესაბამისად, იყავით ძალიან მწი srcset არ დაიხიოთ უკან, იბრძოლეთ ბოლომდე. ხალხი თქვენს გვერდით არის, სოციო საზოგადობა თქვენს გვერდით არის. არ წაგვითდეთ ვერცხლზე და ფულზე ხელი და ბინძურ წენდადებებზე, რომლებიც იქნება უამრავი და არ მარტო საქართველოს ობსნებისგან ხასუსო შესაბამისად პარლამენტში ჩვენ ვართ შესულები პარლამენტში ლეבורისტული პარტია იქნება მეუღედავდი იმისა ეგზიტ პოლის შეკვეთებს ერთი პარტიიდანაც და მეორე პარტიიდანაც უნდა ჩვენ დანახო აიქ თუ არુંდათ სხვა შემთხვევაში ჩვენ ისე თავდაყირა დავაყენებ დიवानीშვილის რეჟიმს და მის სატელიტებს ოჰ აეროპორტზე გაგცევა ვერ მოასწრوند და თვითმფრინავის დაკოკვა ამის დრო მათ მოვიდა და ამის ამის განმახორციელებელი იქნება ის 50% ანუ ნახევარი ამონჯევლის რომელიც დღეს არ მოვიდა არჩევნებს და რომელიც არის საპროტესტო განწყობილი და რომელიც ხელშამოვიდა აი ეს დამგობველი სიღატაკის, სიცრუის და თაღლითობის რეჟიმ როელი ჩამოუღალია ბიზნესენებს ანუ თქვენ თვითონ პასიური ხო ამონჯეველი ხარ შोटा ჭკუით იყოს ბიზნეს ინვანიშვილი შोटा ჭკუით იყოს თორემ მას შეიძლება მოვენატროს არა მარტო საკუთარი წორვილა, არメც საკუთარი მილიარდები, რომელიც დააბანდებული აქვს, სადაც დააბანდებული აქვს და მას შეიძლება მოენატროს ლუკმა პური და გაიგოს რა ხასიათზეა ადამიანი, როცა იgekheba ნაგვის ბუნკერში, მისი უხუ დაპერებების შემდეგ, მისი საუცხარი მეოთხე წლის შემდეგ. ცოტა ჭკუით იღავით ყოლა. მე ძალიან გაფრთხილებთ არა აგრესიულად და აგრესიულობასაც ნახავთ, როცა თქვენ გააგრძელებთ იმას რეისი ახორცელებაც გინდა და არ გამოგივა. შეისახებ მინდა გიითხოთ, იმ შემთხვევაში თუ ცესკოს მონაცემები დაემთხვა ეგზიტ პოლებს, რომელიც რუსთავიორმა دادო, лейბორიستული პარტია რას იზამს? რუსთავიორმა რა دادო? რუსთავიორმა რაც دادო, განაცხადა რომ ეს არ არის სრულლი, რომ აქ არის 100 მილიობა პროცენტი ნახევარი, ამ განცხადებითაც კი შესულივართ პარლამენტში, ხო? პროცენტი ნახევარი 100 მილიობითაც კი, მაგრამ ეს არის ყველაფერი სიסურელენ. აი როცა ამბობდნენ რომ აი რუსთავრთან შეკრულები ხარ და ნაციონალური მოძრაობასთან შეკრულები ხარ აი ხლა იმ ადამიანებმა ალბათ სანთელინოდან თუნდა პიჯორ გადაიწევდნენ და ღმერთთან ბოდიშში მოიხადო ღმერთთან მაინც იმ სიბინძურისათვის რა კამპანიასაც გვიგორებდნენ ჩვენთვის ოცნებած და ნაციონალური მოძრაობაც არის ერთი გლის ორი სახეობა არაფერი განსხვავება, ამორძალაშორის არ არის და არაფერი განსხვავება ჩვენს მიმართ, მათ მიერ შეკვეთილ ეგზიტპოლებში რო არიქრობოდა, ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცოდით. ჩვენ რამონაცემები გაგაცდია თაი მაგალითად რეგიონში. და ეს 15% დადონ ეს 15% გამოაჭინონ. სანამ ჩვენ გამოაჭენთ და მე როგორი მათვის გუიანი იქნება. მერე მიხეილ სააკაშვილიც სამუდამოდ იქნება იქით, გაღმა, ზღვის და ოკეანის გაღმა, სევიანეთვალებით მოჩქირალი საქართველოსკენ. და ივანიშვილი საერთოდ გაასრებს თურა საქართველოსოდან, ეგ მეც არ ვიცი ამ წუთში. დადონ ის 15%, რომელიც ჩვენ ავიღეთ და დაანებონ გააღalbევას. და მე ვაფრთხილებ ამ კალბატონს, რომელიც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მოყაეობს და რომელიც ივანიშვილმა რამდენიმე მილიონი უკვე დაუდო offshore ზონაში, ქთამად ეგ ეგა შხამათამოა ის ქთამი რომელიც სამშობლოს გაგედვით აიღო წესIERად მოიხსნენ საარჩევნო კომისიაში ის ხალხი ვისაც ევალება ეხლა ობიექტური დასრულდა და შედეგების დაწერა ჩვენ ველოდებით შედეგებს 15% ეს არის აბსოლუტური მინიმუმი იმ რეიტინგისა რაც ჩვენ ქონდა იმ ხარდაჭერიც რომელიც ჩვენ ხალხში ქონდა აბა ეხლა ვის ექნებოდა რეიტინგი მითხარით ქუეგნის დაუპველ გამანადგურებელ სიღატაკის და სიღარიბის მამ მას ბიზნესე ივანი შულც მაშინ ჩვენი ხალხი ადეკვატურად მასე ეჭ უნდა შეიტანონ და მე ამაში არასოდეს შეჭორ შევიტან. ან ის ექნებოდა რეიტინგი ეხლა 9 წელი რომ არ თავდა ქვეყანას და ქვეყანამი იყონა ივანიშვილამდე და ქვეყანას შაგრენის წყავივით დააბატარავა და ოკუპანტები აღარ მოვიდნენ ტრასიდან 300 მეტრში. ეხლა იმას და იმას ექნებოდა რეიტინგი. რეიტინგი გქონდა მარტო ლეבורუსულ პარტიას. თუ ეხლა ლებურ ისა მაジョრიტარებთან დაკავშირებით რა სიტუაციაა, რა ინფორმაციას გყავს? მაジョრიტარებთან არაფერი ინფორმაცია ჩვენ არა გვაქვს. იცლება ხმები ასევე ასევე შეიძლებაელ მაჟორიტარული არჩევნების თავდაყირა დაღlelებას და ძალიან ბევრი გადაწყვეტს არ მარტო მაჟორიტარული არჩევნების შედეგი, არამედ მეორე ტურის შედეგები, რადგან ბევრი олში პირველი ტურით ვერ გამოვლენდება გამარჯვებული როგორც ჩანს, რადგან ამომრჩევლის პასიურობა იყო საკმაოდ მნიშვნელოვანი, სწორედ ამიტომ ყველაფერი გააკეთა ბიძინე ვენისულმა, რომ არჩევნებში მონაწილეობა არ გამxtარ იყო საвлаდებულო სახელმწიფოების მოკალაკისათვის, როგორც ეს ხდება საბერძნეთში, თურქეთში, ארгенტინაში, ბრაზილიაში, ბელგიაში და მსოფლიოს ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში, რომ არ გამxtარ იყო საвлаდებულო, რადგანაც საвлаდებულო პიროებებში მოვიდოდა განრიცხებული ხალხი და დღეს ბიძინე ვენისულ უკეიჯდებოდა დლანის ციხეში. ყველაფერი გააკეთა, რომ ეს კანონი არ არ შემოღებულიყო და ამით ძროებით გადაერიჩენდა საკუთარ თავზე ვიმოერებ ძროებით წინ მას მაინც ელოდებოდა პასუხისგებლობა და ვერანაირი ზემი საქართველოსness აიქ როგამოვიდა ეხლა ვანო ჩხარტიშვილთან ერთად ქართული ანაბრების მიმთვისებელი მისი მოადგილე იყო 90-იან წლებში ბატონი კვირიკაშვილი ვანო ჩხარტიშვილის ანაბრები ერთად წაიღეს სხვათა შორის და მასე პასუხისგაცემო უწევს როგამოვიდა და ნიანგის ციხარულიც თან დასღურიდა და უკარუეთგა ეს კრიმინალი ეს სისხლით პოლიის შოვნელი ქართული სიმდიდრის მი შესებელი და საკუთარ სამაგუანგარიშებს ზე დამგირავებელი ჩვენი ქვეყნისა რომელ მათ ლომბარდად გადააქცია ჩვენი ოჯახები, ჩვენი გალაქტიკები, სოფლები, ჩვენი სახელმწიფოც აიციც გვერდზე ედგა აქტუალური, მაგრამ რა გქონდათ გასახარებელი ვერ გავიგე, მათ ვიმეორებ ამ წუთერ მონაცემებით დაკარგულია ძალაუფლება და ვიმეორებ ცენტრალური საარჩეო კომისიის თავჯდომარე ჭკუით იყოს თუ არა დაკარგავს იმას, რაც აქვს, ყველაფერს დაკარგავს იმ დონეზე, რომ სავიზო სანქციები დაედება მას და ფეხს ვერ გაადგას თბილისიდან ვერცეთ ევროპის ქვეყანაში და ვერც საერთებულ შტატებში დასასვენებლად, დროის სატარებლად და იმფულს დასახარჯოთ, რომელსაც ბიზნეს ივანიშვილი გაიიღებს აი ამ კორუმპირებული ფენის მოსასყიდად. ვიმეორებ, ლეבורისტულ პარტიას 15 პროცენტზე ნაკლები აღებული არ აქვს. თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ჩვენ შეთხოვნით არაფერს არ ვაცხადებთ და ჩვენი განცხადებები მე საერთაშორისო სამართლობების მიერ დადასტურდება, როეს ასე იყო და ჩვენი დოკუმენტალურადაც დადასტურდება თქვენი დადასტურდება, დაწუნებული ვარ და დადასტურდება, რაც თავარია იურდიულად და შედაგობრივად და ყოველ შემთხვევაში მე კიდევ ერთხელ მოგწოდებ ჩვენს არომადგენლებს უბნებზე არ გატყდეთ, ეს არის პროვოკაცია, დაგმული ერთი ორსახოვანი იოანისის მიერ, რომელიცაც ქუე ოცნება და ნაცები ერთად არიენ ისინი ისევ ისევ ერთად აქვს თამად ბანკებში ანგარიშები გახსნილი ერთად აქვს დიდი საიდუმლოებები რომელსაც არ გაתყვვენ და ერთის არსებობა მეორის არსებობის გარანტია შესაბამისად თქვენ არ გატყდეთ ამ ორი ორი კრიმინალური ძალის მიერ შეკვეთილი ეგზიტპოლების გამოცხადებით ეს თქვენს დეზორგანიზაციისტვის არის და ასე ვთქვათ შანტაჟისტვის არის განკუთვნილი ჩვენ გამარჯვებული ვართ მორალურად და ჩვენ გავემარჯვოთ ფაქტობრივად. ჩვენ მოიცმინეთ შალონათელაშვილის პოზიცია და პირველი რეაქციები. ჩვენ urchebit лейбористული პარტიის შტაბში პირველად მონაცემებს საერთოდ თავადაც დაიწვიან და პირველ შედეგებს ჩვენც გავაცნობთ მოგვიანებით. მადლობა. დიდი მადლობა